საზოგადოებისათვის ცნობილია, რომ სასამართლოში მიმდინარეობდა საქმის განხილვა, რომელიც უკავშირდებოდა სექტემბერში მასობრივი ინფორმაციის საშუალებით გავრცელებული ვიდეომასალების ავტორების და ასევე ამ ვიდეომასალებში ასახული პირების პასუხისმგებლობის განსაზღვრის საკითხს. Ეს სასამართლო დავა დასრულდა და ამ დავის დასრულების წინ ერთ-ერთ პირთან, ვლადიმერ ბედუკაძესთან, გაფორმდა საპროცესო შეთანხმება განსაკუთრებული თანამშრომლობის შესახებ, რომელიც გაფორმდა მთავარ პროკურორსა და ბრალდებულს შორის და რომლის საფუძველზეც ეს უკანასკნელი გათავისუფლებული იქნა სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობისაგან. მე მინდა კომენტარი გავაკეთო ამასთან დაკავშირებით და საკითხის ირგვლივ უპირველეს ყოვლისა აღვნიშნო და გამოვყო უფრო სწორად ორი ფაქტორი ერთმანეთისგან. პირველი, წმინდა სამართლებრივი ფორმალური მხარე და მეორე შინაარსობრივი ასპექტი, რაც იმ უფლების გამოყენებას დაედო საფუძვლად, რომელიც იქნა გამოყენებული. ფორმალურად საკითხი მოწესრიგებული არის სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 218 მუხლში, კერძოდ 218 მუხლის პირველი ნაწილი მთავარ პროკურორს ანიჭებს უფლებას ნებისმიერ დანაშაულზე გამოიყენოს განსაკუთრებული უფლებამოსილება და პირი გაანთავისუფლოს სისხლის სამართლის პასუხისმგებლობისაგან ან სასჯელისაგან, ან მიიღოს სხვაგვარი გადაწყვეტილება სასჯელის გადახედვის თაობაზე, და ეს პირი შეიძლება იყოს ბრალდებული, ეს პირი შეიძლება იყოს მსჯავრდებული, და ასეთ უფლებამოსილებას კანონი ითვალისწინებს. ანუ ფორმალური თვალსაზრისით მინდა ვთქვა, რომ მთავარი პროკურორის უფლება მიიღო ის გადაწყვეტილება, რომელიც მოცემულ შემთხვევაში განხორციელდა ბედუკაძესთან მიმართებაში, კანონით განსაზღვრული არის და ამდენად საკითხის კანონიერების საკითხი იმის შესახებ, იყო თუ არა გადაწყვეტილება კანონიერი, არ დგას, რადგან კანონი ამის შესაძლებლობას ითვალისწინებს. ეს ასე ვთქვათ ფორმალური მხარეა და ბუნებრივია ამის იქით მნიშვნელოვანია შინაარსობრივი ასპექტი. რა გახდა, რა გარემოებები გახდა საფუძველი იმისა, რომ მე მიმეღო გადაწყვეტილება აი ამ უფლებით სარგებლობაზე? დავიწყებ იქედან, რომ იმ დოკუმენტს, რომელსაც მე ხელი მოვაწერე, და იმ დოკუმენტში უფრო სწორად ჩამოთვლილი არის ის დანაშაულებრივი ეპიზოდები, რომელშიც ვლადიმერ ბედუკაძემ მიიღო მონაწილეობა. ანუ ჩვენ ბრალდების მხარემ დავაფიქსირეთ და აღწერეთ ის ქმედებები, რაც მის მიერ იქნა ჩადენილი, და ვთქვით, რომ ბრალდების მხარეს დადგენილად მიაჩნია ბედუკაძის მხრიდან კონკრეტული დანაშაულებრივი ქმედების ჩადენა. Ну, ამის იქით ჩვენ უკვე იმ დოკუმენტში აღწერეთ ის გარემოებები, რამაც მე გადამაწყვეტინა მისი პასუხისმგებლობისაგან სრული გათავისუფლება. მე ამ გარემოებების შესახებ ბუნებრივია ახლა გესაუბრებით და ეს აუცილებლად უნდა იცოდეს საზოგადოებამ. ჩვენ ამის შესახებ თავის დროზე ჩვენს ვებგვერდზე გავავრცელებთ ინფორმაცია, მაგრამ ესეთი პირადი და უშუალო საუბრის რეჟიმში ნამდვილად არ ყოფილა ეს განხილული. პირველ რიგში სარგებელი, რომელიც ქართულმა საზოგადოებამ, სამართალ დაცვითმა ორგანოებმა, სასჯელ აღსრულების დაწესებულებამ მიიღო აი იმ ვიდეო მასალების გავრცელების შედეგად. ეს იყო ის, რომ მას შემდეგ, რაც ეს ვიდეო მასალები გამოქვეყნდა, საქართველოს სასჯელ აღსრულების დაწესებულებებში შეწყდა პრაქტიკულად პატიმართა ცემა, წამება, არაადამიანური მოპყრობა, და შეიძლება ითქვას, რომ ათასობით პატიმარი, რომელიც მომავალში დაექვემდებარებოდა იმ გვარქმედებებს, რაც ვიდეო მასალაში არის გავრცელებული, გადარჩნენ და მათ, ასე ვთქვათ, მსგავსი ბედის გაზიარება
აღარ მოუწევთ და აღარ უწევთ. ეს ყველაზე დიდი დამსახურება არის, რაც აი ამ ვიდეო გავრცელებულმა ვიდეო მასალებმა წარმოშვეს. Ჩვენ აი ამ ვიდეო მასალების გავრცელების საფუძველზე დავიწყეთ სისტემური გამოძიება საქართველოში არსებულ ყველა სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში. 18 დაწესებულებიდან ჩვენს მიერ დაკითხული იქნა 2300 პატიმარი. ეს არის ძალიან დიდი რაოდენობა პატიმრებისა და ჩვენ შევისწავლეთ თუ რამ მდგომარეობაში უწევდათ ამ პატიმრებს ცხოვრება და როგორი იყო მოპყრობის წესები მათ მიმართ. მე მაქვს ხელთ პატარა ამონარიდი, ასე ვთქვათ, ანალიტიკური დასკვნა იმ ჩვენებების ანალიზის საფუძველზე გაკეთებული, რომელიც აი ამ 2300 პატიმრის ჩვენებების საფუძველზე იქნა მიღებული და მე თქვენ ჩამოგითვლით მეთოდებს, რომელი მეთოდებითაც პატიმართა მიმართ ხდებოდა მოპყრობა საერთოდ საქართველოში, არა კონკრეტულად რომელიმე ერთ დაწესებულებაში, არამედ უკლებლივ ყველა დაწესებულებაში. მაგალითისათვის, ცემა, წამება, არაჰუმანური მოპყრობა ჯგუფურად, შეუჩერებლად, მრავალჯერ უმიზეზოდ, სასტიკად, რეზინის ხელკეტით, კრივის ხელთათმანით, სავარჯიშო ბალიშით, 1 მეტრის სიგრძის წყლის პლასტმასის მილით, პლასტმასის 2-ლიტრიანი წყლით სავსე ბოთლით, წამება ელექტროშოკით, წყლით სავსე ჭურჭელში თავის ჩაყოფით, სილის ჭამით, ბორკილდადებული პატიმრების ცემით, ზურგსუკან შეკრული ხელებით, რომელთაც აბამდნენ ტრენაჟორებზე, ხელფეხ შეკრულ საათობით კიდებდნენ სავარჯიშო ძელზე, ახდენდნენ აღნიშნული ფაქტების ვიდეო გადაღებას. ცემა, წამება, როგორც საკნებში, ასევე ღია ტერიტორიაზე, პატიმრებს საათობით ამყოფინებდნენ წვიმასა და თოვლში ღია ცის ქვეშ. სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში მიყვანისთანავე თვითმხილველთა თანდასწრებით საიდუმლო თანამშრომლობაზე უარის თქმის შემთხვევაში, ხმამაღალი სიცილის, ლაპარაკის, რაიმე პრეტენზიის, პროტესტის გამოთქმის შემთხვევაში, გასეირნების ან წყლის ოთხოვნის შემთხვევაში ხდებოდა პატიმართა მასობრივი დასჯა. პატიმრების მხრიდან სამედიცინო დახმარების, ექიმის, წამლის მოთხოვნის გამო, მიუხედავად იმისა, პატიმარი იყო თუ არა ნაოპერაციებით ავადმყოფი, ხდებოდა მათი სასტიკად ცემა, რითაც მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა კიდე უფრო მძიმდებოდა. ადგილი ჰქონდა კბილების ჩამტრევის, ნეკნების დაზიანების არაერთ შემთხვევას. წამლის მოთხოვნის გამო ისჯებოდა მთელი საკანი, რაც ზოგ შემთხვევაში საკნის ერთ თვემდე გამოკეტვით ხორციელდებოდა. იკეტებოდა საკნის ფანჯრები, რამდენიმე დღე იკეტებოდა წყალი, რის გამოც გროვდებოდა ანტისანიტარიული პირობები. ბანაობის დროს სისტემატურად უწყვეტდნენ წყალს და პატიმრები რჩებოდნენ საპნიანები. ხშირი იყო შემთხვევა, როდესაც აბანოში უშვებდნენ მხოლოდ ცივ ან ცხელ წყალს. პატიმრებს აიძულებდნენ ცხელი კერძები ეჭამათ რამდენიმე წუთში. ვინც ვერ ასწრებდა, აღრევინებდნენ დარჩენილ საჭმელს და რჩებოდნენ მშიერი. დასჯის მიზნით მშიერ პატიმარს აყენებდნენ კუთხეში და აცქერინებდნენ სხვების ჭამას. დანარჩენებს კი აიძულებდნენ ეჭამათ. იყო გაუპატიურების და გაუპატიურების მუქარის ფაქტები. პატიმრებს აიძულებდნენ ზეპირად ცოდნოდათ ციხის დაუწერელი კანონები. ფსიქოლოგიური ზეწოლის თვალსაზრისით, უძილობა, საკნებში ხმამაღლა საუბრის, ჩურჩულის აკრძალვა. კარანტინის დაშლის დროს არაჰუმანური მოპყრობა, ადგილი ჰქონდა ეგრეთ წოდებულ წითელ პარასკევს, როდესაც ყველა პატიმარი გამოჰყავდათ კამერიდან და ათავსებდნენ ერთ დიდ ოთახში, შემდეგ სათითაოდ იძახებდნენ სარდაფის დერეფანში და უმოწყალოდ სცემდნენ რამდენიმე წუთის განმავლობაში. პატიმართა სასჯელ აღსრულების დაწესებულებებში მიყვანის დღეს არსებობდა გარკვეული წესი. მათ ატარებდნენ ხელკეტებითა და პლასტმასის მილებით შეერაღებული სპეცრაზმელებისგან შემდგარ ეგრეთ წოდებულ კორიდორში, რა დროსაც ხდებოდა მათი სასტიკად ცემა. შემდეგ პატიმარი გადიოდა სადის თანამშრომლების მიერ შემდგარ ეგრეთ წოდებულ კორიდორს, აღნიშნული შემდგომ მათ აშიშვლებდნენ, აკეთებინებდნენ ბუქნებს, რის შემდეგაც ათავსებდნენ კარანტინში. კარანტინიდან გამოყვანისას მშავრდებულებს კვლავ სცემდნენ განსაკუთრებული სისასტიკით და ანაწილებდნენ საკნებში. პატიმრებს პარსავდნენ თავს, უარის შემთხვევაში აჩოქებდნენ, ძალის გამოყენებით აგინებდნენ, აფურთხებდნენ, სცემდნენ და ისე პარსავდნენ. დამცირების მიზნით ნახევრად პარსავდნენ, ასევე წვერსაც ნახევრად პარსავდნენ. შემდგომ ყველანი რამდენიმე ათეული შეჰყავდათ ერთად აბანოში, სადაც აჩერებდნენ 3-5 დღე, გაჰყავდათ მხოლოდ საჭმელად.
აბანოში არის ყვარანაირი საცხოვრებელი, საყოფაცხოვრებო პირობები, იდგა რამოდენიმე გრძელი სკამი, პატიმრებს ეძინათ ბეტონის იატაკზე მორიგეობით. Ზოგ შემთხვევაში სპეციალურად უშობდნენ ცხელ წყალს საათობით, არაძლებდნენ ფანჯრის გაღების საშუალებას, ონკანები არ იკეტებოდა, არც ცივი წყალი მოდიოდა, იდგა აუტანელი სიცხე. Ყოველივე ამას ჰქონდა სისტემატური ხასიათი. Სასტიკად ნაცემ და ნაწამე პატიმრებს სვამდნენ კარცერში 10-20 დღით, ჭრილობების და დაზიანების მორჩენამდე. Საკანში აკეცილი და კედელზე ბოქლომით მიბმული იყო საწოლი, არ ჰქონდათ ლოგინი და იყო მხოლოდ გადასაფარებელი, ეძინათ ბეტონის იატაკებზე. Ნაცემი პატიმრების 100% გადაჰყავდათ კარცერში, ან იშვიათ შემთხვევაში დასასჯელად მოწყობილ სპეციალურ საკანში, სადაც არ იყო ფანჯარა, წყალი, საწოლი და პირადი მოხმარების საგნები. ვენტილაცია განზრახ იყო დახშული. Აი ეს არის მეთოდების გარკვეული ნაწილი, რომელიც 2300 პატიმრის ჩვენების გაცნობის შედეგად ჩვენ თქვენთან მოვიტანეთ. Და როდესაც წდებოდა საკითხი ბედუკაძის ირგვლივ, ჩვენ მხედველობაში მივიღეთ ის, რომ ათასობით ადამიანი, აი ვინც ასეთ რეჟიმში ცხოვრობდა, მომავალში მნიშვნელოვან წილებს, სწორედ აი ამ კადრების გამოქვეყნების გამო, აღარ დაექვემდებარა და აღარ დაექვემდებარება არასოდეს მსგავს პირობებში ყოფნას. ამიტომ ეს ერთ-ერთი არგუმენტი არის, რამაც ამ გადაწყვეტილებისაკენ გვიბიძგა. Მეორე არგუმენტი, რომელზედაც მინდა გითხრათ, არის შემდეგი. Ლადო ბედუკაძემ ეს ვიდეო მასალა, სადაც წამების და არადამიანური მოპყრობის კადრები ამსახველი, გადასცა გასავრცელებლად 2011 წლის სექტემბერში. მიაქციეთ ყურადღება, რომ 2011 წლის სექტემბერი არის ის პერიოდი, როდესაც საქართველოს პოლიტიკურ სივრცეში საერთოდ არანაირი პერსპექტივაც და იმედიც კი არ ჩანს რაიმეს შეცვლის. Მე შეგახსენებთ, რომ ივანიშვილმა განცხადება 2011 წლის ოქტომბერში გააკეთა ხელისუფლებაში მოსვლისა და საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის მიღების თაობას. Ანუ, როდესაც ამ ადამიანმა ამ ვიდეომასალის გადაცემის შესახებ მიიღო გადაწყვეტილება, მას აბსოლუტურად არ შეიძლებოდა ქონოდა გათვლა რაიმე პოლიტიკურ შეღავათზე, ცვლილებაზე და რაც შეიძლებოდა, ვთქვათ, ერთგვარ ქვეტექსტად აღქმულიყო იმისათვის, რომ აი რაღაც ხელსაყრელ დროს ხელსაყრელი ნაბიჯი განახორციელა. Ამას აქვს ჩვენთვის მნიშვნელობა, რათა შევაფასოთ ადამიანის მოქმედება. Მესამე, რომელიც არგუმენტი, რომლის შესახებაც მინდა გითხრათ, არის ის, რომ ჩვენ ლადო ბედუკაძის ქმედების შესახებ ყველა ეპიზოდი მოიპოვეთ მხოლოდ იმიტომ, რომ ის წარმოადგინა ლადო ბედუკაძე. Არც ერთი ვიდეო კადრი სხვის მიერ არ მიგვიღია. Და შესაბამისად, 7 ეპიზოდი, რომელშიც ჩვენ მას ბრალი დავდეთ, 7-ვე ეპიზოდი არის მის მიერ წარმოდგენილი ვიდეო მასალა. Და თავისთავად ისმის კითხვა, ხო, ადამიანს, რომელმაც წარმოადგინა, გაასაჯაროვა, ასე ვთქვათ, ეს ვიდეო მასალა და ასე ვთქვათ, შაჰიდის ქამარი შემოიჭირა, ხო, საკუთარი თავის აფეთქების ჩათვლით. მას არაფერი არ რჯიდა ცალკე აღებული, რომ ვთქვათ, რომ ეს გაეკეთებინა. ის შეიძლებოდა დარჩენილიყო სასჯელ აღსრულების დაწესებულების ჩვეულებრივ თანამშრომლად, შეიძლებოდა კარიერაშიც წინსვლა ქონოდა, ან სხვა რამ, მაგრამ მან გადადგა სხვა ნაბიჯი და მან საკუთარი თავის მხილებასთან ერთად ამხილა მთლიანად სისტემა. ამიტომ, როდესაც მსჯელობთ ჩვენ სამართლებრივად შედეგის განსაზღვრაზე, აუცილებლად აქვს მნიშვნელობა, როგორ მოვიპოვეთ ეს მტკიცებულება, ვისი მეშვეობით. Როცა ვხედავთ, რომ სრულიად 100%-ით ეს არის მის მიერ წარმოდგენილი ვიდეო მასალა, ეს რასაკვირველია ერთ-ერთი საფუძველი გახდა ჩვენთვის იმისათვის, რომ მის მიმართ განსაკუთრებული ღონისძიება გამოგვეყენებინა. მე მესმის საზოგადოების მხრიდან იქნებ სამართლიანიც კრიტიკა, რომ კი, მაგრამ ის ფაქტები ხომ სახეზია, ის რაც ვიდეო მასალაზე არის აღბეჭდილი. ის ხომ მონაწილეობდა ამის ჩადენაში. რასაკვირველია ეს ასია და რასაკვირველია სწორედ ამიტომ იყო, სანამ ეს გადაწყვეტილება იქნებოდა ჩვენის მხრიდან მიღებული, მნიშვნელოვანი განშჯის საგანი ყოველივე. მაგრამ მსჯელობის დროს
Ai ესეთი argument იც გაჩნდა იმის სასარგებლოდ, თუ რატო უნდა გამოგვეყენებინა შეღავათიანი რეჟიმი მის მიმართ. Მე თქვენ რა წაგიკითხეთ ახლა მეთოდები. Ეს ხდებოდა როგორც გითხარით ყველგან და ალბათ მასში მონაწილეობდა ასეულობით სასჯელ აღსრულების დაწესებულების თანამშრომელი, რომელთა სახელები და გვარები არ ვიცით. Დღეს ის ადამიანები ან სხვა უფრო მაღალ კაბინეტებში არიან, ან თავისუფლებაში არიან, ან საზოგადოების ღირსეული წევრები არიან. Da, mis gamoru, ჩვენ არ ვიცით, ხშირ შემთხვევაში, ვინ იყვნენ ისინი, სარგებლობენ ჩვეულებრივი პრივილეგიით. Da, არსებობს გარკვეული სამართლიანობა, რომ კაცმა, რომელმაც ეს გამოიტანა, თქვათ, ამ ხილა საკუთარი თავი, მინიმუმ განსხვავებული უნდა ყოფილიყო მაინც ის რეჟიმი, რომელ რეჟიმშიც განსხვავებით იმ სხვათაგან, რომელიც წყნარად, მშვიდად, კომფორტულ შეიძლება ვითარებაში საკუთარ ოჯახებში თუ სხვა სამსახურებში აგრძელებენ ცხოვრებას, მისგან განსხვავებული მოპყრობა იყო საჭირო, ეს ელემენტარული სამართლიანობა იქნებოდა. Და ის ადამიანები, ვინც თვლის, რომ მან ხო დანაშაული ჩაიდინა და დანაშავე თავისუფლებაში არ უნდა დადიოდეს, მათ საპირწონედ, მე გამიჩნდა აზრი და ვამბობ კიდევაც ამას, რომ უამრავი დანაშავე დადის და უამრავ დანაშავეს უფრო მაღალი თანამდებობაც აქვს შესაძლოა ვიდრე ქონდა იმ დროს, როდესაც ამქმედებებს ჩადიოდნენ. Და ამიტომ ის, ვინც მიიღო ასეთი გადაწყვეტილება, რომ ეს მანკიერება გამოეტანა გარეთ, მის მიმართ ეს კიდე ერთი არგუმენტი იყო განსხვავებული მოპყრობისათვის. Შემდეგი პოზიცია, რომელიც მე გამაჩნდა ამქმედებასთან მიმართებაში, არის თუ რას დაუქვემდებარა მან პირადად საკუთარი თავი. Ეს იყო პირადის საფრთხე. Შვიდივე ეპიზოდი, რომელიც ვიდეო მასალაზე არის აღბეჭდილი, ცალ-ცალკე ისინი, სადღაც 9-დან 15 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებენ. Თქვენ გახსოვთ, უახლოეს დრომდე მუშაობდა შეკრებითობის პრინციპი სისხლის სამართალში და ყველაზე მინიმალური სასჯელიც კი, რომ შეკრიბო, სადღაც 60 წელზე მეტი მაინც უწევდა აი ამ კადრების გამომტანს და გამავრცელებელს თავისუფლების აღკვეთის სახით. Გასაგებია, რომ იმ დროს 30 წელზე მეტი არ იყო, შეკრებითობის პრინციპით დამდგარი განაჩენის დროს ზედაზღვარი იყო 30 წელი, მაგრამ ჰარც 30 წელიწადი არის ისეთი დრო, რომელიც შეიძლება სათამაშოდ ვინმეს წარმოეჩინა. Ამიტომ მან კონკრეტულად, როდესაც ეს გადაწყვეტილება მიიღო, საკუთარი თავი დაუქვემდებარა 30 წლით სასჯელის მოხდას ციხეში. Მაგრამ არა მარტო უბრალოდ სასჯელის მოხდას ციხეში, დიდი ალბათობით იმავე მეთოდებით სასჯელში სასჯელის მოხდას, როგორი მეთოდებიც აი აქ არის აღწერილი. Ეს ხო იმ სისტემის თვითმხილველი იყო და მან ძალიან კარგად იცოდა, როგორ ისჯებოდნენ ადამიანები, რომლებიც სისტემის წინააღმდეგ ამხედრდებოდნენ. Ეს არის ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, საფრთხე, რომელიც ჰქონდა მას და არა მხოლოდ მას, ეს ჰქონდა მისი ოჯახის წევრებსაც. Და არანაირი რწმენა ან იმედი, თქვათ, როდესაც ამ კადრების გასაჯაროების გადაწყვეტილება მიიღო თავის დროზე ამ ადამიანმა, არ უნდა ქონოდა, რომ თქვათ, პროკურორი გახდებოდა არჩილ კვილაშვილი ან სხვა ვინმე ჩემგვარად მოაზროვნე და ამის იმედზე, თქვათ, მას რაღაც გათვლები გაეკეთებინა. Ანუ ეს იყო ის გადაწყვეტილება, რომელიც კონკრეტულად იმ დროს იმ ვითარებაში იყო საფრთხის შემცველი მისთვის. Ესეც მხედველობაში იქნა, რა თქმა უნდა, ჩემს მიერ მიღებული. Და კიდე ერთი, მეხუთე თუ მეექვსე არგუმენტი, არაანგარებითობა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის. Ამ ადამიანს არ უვაჭრია აი ამ ვიდეო მასალით და ფული არ გაუკეთებია, არ გამხდარა ეს პოლიტიკური ან კომერციული სპეკულაციის საგანი. Და ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის, როდესაც აი ამ საკითხის გადაწყვეტას შეუდეგით. Მოკლედ, აი ეს არის ის არგუმენტები, რომლის საფუძველზეც მე მივედი იმას რამდე და არა მხოლოდ მე, აქ განხილვა იყო პროკურატურის სისტემაში, სამართალდამცავი ორგანოების სისტემაში და ეს აზრი, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბდა მაშინ, რომ მის მიმართ განსაკუთრებული ღონისძიება, ანუ შეღავათის განსაკუთრებული ზომა ყოფილიყო მიღებული. ამავდროულად ფიქრობდით სასჯელთა შესახებაც და გაგიზიარებთ იმ ფიქრს, რასაც ფიქრობდით. Სამი სახის სასჯელი არსებობდა და არსებობს. Ერთი,
sasjeli sapatim rodatse sebule bashi opni, dar nu tau suple bisahkweta, meore sasjeli shades leboda copili comistu is irobitim sciauri, anu is probationeri copili coda tau suple bashi, mesame shades leboda copili o finansuri jarima. Albat dame tahwebit in mashiro, finansuri jarimi sahitro sasjeli zoma copili coda dgenili, istrulia dar adequaturi kneboda, ocemuli shemtuvis. Samartliani და რეგულირებისათვის. Სხვა სასჯელი, როგორიც არის პირობითი მსჯავრი და გარეთყოფნა, ესეც არაადეკვატური იქნებოდა, იმიტომ რომ ალბათ ფორმალობის მოხდის მიზნით გაისმებოდა კრიტიკა და ალბათ სამართლიანიც იქნებოდა ეს კრიტიკა, რომ ნახეთ რეალურად გაათავისუფლეს და რაღაც კვირაში ერთხელ პრობაციის სამსახურში თითის დაჭერის რეჟიმით დაკმაყოფილდით. თავისუფლების აღკვეთას რაც შეეხება. თავისუფლების აღკვეთაში, დასაკვირველია, 9-დან 15 წლამდე ლუფტი არსებობდა, უკვე შთანთქმის პრინციპი მუშაობდა, მაგრამ ერთი წელი ან სხვა მსგავსი რო ყოფილიყო, ბევრი სფრიდან ეს თვალთმაქცობა დაიგმებოდა, რომ თუ ეს ჩაიდინა, რატო ერთი წელი, მაგრამ მე პირადად უსამართლოდ მიმაჩნდა, თუ ეს იქნებოდა 7 ან 6 წელი, რადგან ის რაც მან განახორციელა, ასეთი ზომის სასჯელის ფარგლებში ჩემთვის ეს უსამართლობის განსახიერება იქნებოდა. Ამიტომ, ყოველგვარი, ასე ვთქვათ, თვალთმაქცობის, მოჩვენებითობის გარეშე, პირდაპირ, ღიად ვთქვით ის რისი თქმაც, ჩემი აზრით, სამართლიანობასთან და სამართლებრივთან იყო დაახლოებული. Ამიტომაც მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ის სრულად ყოფილიყო გათავისუფლებული პასუხისმგებლობისაგან.